მოგესალმებით ტელეკომპანია ტყიბული ინფორმის ეთერშია გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაპლევა. შესაძლოა საარსებო მინიმუმის განგარიშების წესი და ოდენობა შეიცვალოს. არასაპარლამენტო პარტიის ქრისტიან დემოკრატების ინიციატივით პარლამენტი ამ საკითხზე მუშაობს. კანონპროექტის ავტორების თქმით, საარსებო მინიმუმის გამოთვლის მეთოდოლოგია უკვე მოძველდა, რადგან ის 90-იან წლებზეა მორგებული. ახალი კანონპროექტის მიზანია დაადგინოს კალორიების მინიმალური ოდენობა, რაც სასურსათო კალათას შეადგენს. ამჟამად საარსებო მინიმუმი 150 ლარი არის განსაზღვრული. ხოლო შემოთავაზებული ცვლილებების მიხედვით ის 250 ლარამდე უნდა გაიზარდოს. ახალ ინიციატივაზე უფრო დეტალურად ჩვენი გადაცემის სტუმარი ისაუბრებს. წარმოგიდგენთ ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილეს, ქალბატონ ელისო ჩაფიძეს. ქალბატონო ელისო, მოგესალმებით. რა თქმა უნდა, მივესალმები ჩემი ტყიბულის, ჩემი ქალაქის მოსახლეობას და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ ინტერესისა და თანადგომისათვის. ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი უმცირესობის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ამ გადაცემაში მონაწილეობაზე უარი განაცხადეს. შესაბამისად, დღეს ქალბატონი ელისო ტელეკომპანია ტყიბული ინფორმის მიერ მოწოდებულ კითხვებს უპასუხებს. გადაცემის ფორმატის მიხედვით სტუმარს ექნება 25 წამი შესავალი და შემაჯამებელი სიტყვისთვის და ასევე 25 წამი კითხვებზე პასუხებისთვის. ქალბატონ ელისო, თავდაპირველად გთხოვთ ზოგადად გამოხატოთ თქვენი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით. Საარსებო მინიმუმი, რა თქმა უნდა, საქართველოში არის დაბალი, თუმცა მე მოხარული ვიქნებოდი, თუ კი ყველა მოქალაქე მიიღებდა თუნდაც საარსებო მინიმუმის ეკვივალენტურ თანხას. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მთავარი პრობლემა, როდესაც საუბრობთ იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს სოციალური დახმარებები და ვფიქრობ, რომ ასევე სოციალური დახმარებების განსაზღვრებისათვის საჭიროა ახალი კანონპროექტის შემუშავება. დიდი მადლობა და პირველი კითხვა ასეთია. თქვენი აზრით, ამჯერად რამდენად სწორი მეთოდით არის დაანგარიშებული საარსებო მინიმუმი? Რა თქმა უნდა, საარსებო მინიმუმი გარკვეული კრიტერიუმების მიხედვით არის დაანგარიშებული, რომელსაც მსოფლიოში სხვადასხვა დონის ექსპერტები აღიარებენ და ამავე დროს ის არის გარკვეულწილად შეთანადებული საქართველოს ბიუჯეტთან, მის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელთან, მთლიან შიდა პროდუქტთან და ასე შემდეგ. მაგრამ საარსებო მინიმუმი ნამდვილად არ არის ის თანხა, რაც ადამიანს ეყოფა თვის განმავლობაში. ქალბატონო ელისო, რამდენად რეალურადაა შესაძლებელი საარსებო მინიმუმის გაზრდა არსებულ ეკონომიკურ ფონზე? Მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ბიუჯეტი 2014 წელს არ გაზრდილა მნიშვნელოვნად, გაიზარდა ბუნებრივია, მაგრამ არც ისე ძალიან, რომ თქვათ, რომ ეკონომიკური აღმავლობა უკვე სახეზეა ქვეყანაში. პირადად მე ძალიან ბევრ რამე შევცვლიდი მასში. პირველ რიგში შევამცირებდი ადმინისტრაციულ ხარჯებს და გავზრდიდი იმ სახსრებს, რომლებიც გადამისამართდებოდა მოსახლეობის მიმართულებით. ქალბატონო ელისო, მინიმუმი შრომის უნარიანი ადამიანის საჭიროებიდან გამომდინარეა დაანგარიშებული. იცვლება თუ არა ეს ციფრი, როცა საქმე შრომის უუნარო ადამიანს ეხება? Როდესაც შრომის უუნარო ადამიანზეა საუბარი, მათ ბუნებრივი აქვთ გარკვეული სხვადასხვა ტიპის სოციალური შეღავათები, ასევე გარკვეული დახმარებები სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც გასულ წელს გაიზარდა. ეს იქნება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანის პენსია თუ სხვა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ კრიტერიუმები გადასახედია როგორც საარსებო მინიმუმის, ასევე სოციალური დახმარებების გაცემის. შემდეგი კითხვა: რაზე იქონიებს გავლენა საარსებო მინიმუმის 150-დან 250 ლარამდე გაზრდა? რა შეიცვლება ამ კანონპროექტის მიღების შედეგად? Პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიზრუნოთ საქართველოს ეკონომიკურ ზრდაზე და არა მხოლოდ საარსებო მინიმუმის გაზრდაზე, რადგან ჩვენ შეიძლება დავადგინოთ, რომ საარსებო მინიმუმი არის 250 ლარი, მაგრამ თუ კი პენსია, ხელფასი არ მოვიდა ამ თანხასთან შესაბამისობაში, ან ხელოვნურად გაიზარდა დაუშვათ პენსია და ამას არ ექნება ეკონომიკური სიმყარე, მაშინ მივიღებთ ინფლაციას, რაც ძალიან სავალალო იქნება ქვეყნისთვის. და ბოლო კითხვა, ქალბატონო ელისო, დაუჭერს თუ არა საპარლამენტო უმრავლესობა ამ კანონპროექტს მხარს? იცით, უმრავლესობა გარკვეული კორექტივების შეტანის შედეგად ალბათ არსებულ კანონპროექტს მხარს დაუჭერდა, თუმცა
კიდევ მინდა აღვნიშნო, რომ მთავარია არა იმის დაფიქსირება, თუ რამდენია საარსებო მინიმუმი საქართველოში, არამედ მყარი გარანტიების შექმნა იმისათვის, რომ ადამიანებს ჰქონდეთ შემოსავალი. Да было 25 წამი თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ იმისთვის, რომ შეაჯამოთ თქვენი მოსაზრებები ამ თემასთან დაკავშირებით. Გისმენთ. Საქართველოში ნამდვილად არ არის სახარბიელო სიტუაცია მოქალაქეების რაღაც დასაქმების თვალსაზრისით. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ქვეყანა მალე გამოვა იმ შოკიდან, რომელშიც ის შეიყვანა ჩვენმა წინამორბედმა პოლიტიკურმა ძალამ. Წელს შეჩერებულია ეს ხელოვნური პროექტები, ინფრასტრუქტურული, როგორიც გახლდათ პარლამენტის მშენებლობა ქუთაისში და ასე შემდეგ, ასე რომ ველოდებით რეალურ ეკონომიკურ ზრდას 5%-ის ოდენობით და უფრო მეტი სოციალური პროგრამის დაფინანსებას მომავალი წლისათვის. Დიდი მადლობა ქალბატონო ელისო იმისთვის, რომ იყავით ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი. წარმატებას გისურვებთ. Ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. Მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.